ეს რო გუბა სანიკიძეს უნდა მიხეილ სააკაშვილი ჩამოყვანო. საერთოდ მეთქვი ეგა მე. კაი. შეიძლება მე როგორ უნდა ჩამოვიყვანო? ხურჯი. ხო მარტივი შეკითხარია, მე როგორ უნდა ჩამოვიყვანო სააკაშვილი? ხო? უბრალოდ თქვი გუში რო ხო ხართ ასეთი მამაცები ქართული ოცნება რა. დავით აღმაშენებელს ის 200 მხედარი რო ყავდა. ალბათ ასეთები იყვნენ ისინი. დიდგორში რო შევიდნენ, ხო? ხო ხართ ეს ის 200 მხედარ თაგა საქართველოსთვის, ხო? არც ერთ ცოცხალი არ დარჩა. ო, შეეწირნა. ხო. მიეცით პასპორტი. ის ხო არის მხთალი? თქვენ ხო ხართ მამაცნი? უშიში ვითარცა უხორწოი, როგორც გიორგი პირველი. გიორგი პირველი ეძახოდა. ხო ხართ უშიში ვითარცა უხორწოი? ხო ხართ? ჩამოვიდეს და დაიჭირეთ აეროპორტში. ა არ გინდა სააკაშვილის ჩამოსვლა? შარა. გითხრათ მიზეზი. იდო გაშლილი ლიმონკაა თქვენ ხელში ის. ა, სააჭერეს ორი ხარ. არაფერს დამჭერები თქვენ არ ახარ. პანიკა იქნება. სააჭერეს. დაიფანტებით ოთხივე მხრივ. გუბაზიკო, იმაში სარფში რო იყო ჩასული, ქუთაისში სხომა შეწყვეტ ეს და გამოიქცნენ თბილისში. ეს ამათეშილია დათო, თორემ მელაშენ კი ვარ დაძრილი. მე მეცინება ხოლმე ვიშა. როგორ მეცინება ხო? ეს არ არის რასაც. და ისე რო იცოდეთ, თქვენს წინაპრებს თემურლენგის არეშინოდა და ჯალალედინის და. სამეჯერ შევაყრე. ეს რა, რა გულჩუკენები გახდით რა, რეგაც. მე ლომები მგონი ხარ. ედროვები არიან გუბას კაი. ისე დაიფანტები არის, კოსტაია გახსოვს იმ ფილმში, ოვნინა, ოვნინა შენიანი ვარ, რო ისე ასე იქნებით უყველა. უმრავლესობა 80%. აი მე ეს გუშინ თუ დღეს ვიღასა არ ვიცი. ამიტომ ჩემო ძვირფასებო. ანუ ეს 73 კაცი პირდაპირ გადაბმული არის ხელისუფლებასთან და ბიუჯეტთან. უმრავლესობა შედის პირდაპირ. და დაინტერესებული არის კეთილ განწყობა ქონდეს ხელისუფლებას. იმიტომ მას ჭირდება ტენდერები 500,000 ხო ამოსაღებია. და კიდე აჯერ ხო უნდა დაამატოს კიდე იმას მოგება. ბიზნესია უკვე ესაა.